მოგესალმებით. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ კულტუროლოგიის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს კატეგორიაზე, ეს გახლავთ ღირებულება და მისი ობიექტურობის საკითხი. ღირებულების კვლევის სათავეები შეიძლება ვეძიოთ ქსენოფანე კოლოფონელთან, პლატონთან, ანტიკურ ტრაგედიებში, არისტოტელეს რიტორიკაში. ღირებულების მეცნიერული ცნება პირველად ჩამოაყალიბა რუდოლფ ჰერმან ლოტცემ, ხოლო კულტუროლოგიაში მისი დამკვიდრება დაკავშირებულია ვინდელბანდისა და რიკერტის სახელებთან. სადღეისოც ღირებულების საკითხი განიხილება სხვადასხვა ჰუმანიტარულ მეცნიერებაში. აქსიოლოგია ღირებულების არსების საკითხს იკვლევს, ეთიკა ზნეობრივ ღირებულებას, ესთეტიკა ესთეტიკურ ღირებულებას და ასე შემდეგ. კულტუროლოგიაში ღირებულება განიხილება როგორც კულტურის მაკონსტრუირებელი ძალა. მრავალი მკვლევარი, მათ შორის განსაკუთრებით ქართველი მკვლევარები, კულტურის არსებას მის ღირებულებით ორიენტაციაში ხედავენ. კულტურას განიხილავენ როგორც განხორციელებულ ღირებულებათა სისტემას. მართლაც კულტურა მჭიდრო კავშირშია ღირებულებასთან. ადამიანს რომ არ ჰქონდეს ღირებულებითი ორიენტაციის უნარი, ანუ ღირებულებითი ცნობიერება, არავითარი კულტურა არ იარსებებდა. ანუ არ იარსებებდა ადამიანიც, როგორც სახელდობრ ადამიანი. ამიტომ უნდა გავარკვიოთ, რა არის ღირებულება და რა ადგილი მიეკუთვნება მას კულტურაში. კულტუროლოგიურ ლიტერატურაში გამოიკვეთა გარკვეული მეთოდი, რომლის მეშვეობითაც ღირებულების რაობის დადგენას ცდილობენ მიაქციათ ყურადღება ადამიანის შემეცნებითი და შეფასებითი მოღვაწეობის ურთიერთშედარების გზით. ადამიანს რეალური სინამდვილე გრძნობად აღქმათ სინამდვილედ ეძლევა. ამიტომ იგი მას განიცდის მოვლენათა სამყაროს სახით. მაგრამ მეცნიერების არსებობა იმის უტყუარი საბუთია, რომ ადამიანს სამყაროში გრძნობადობის იქით რაღაც მეტის და უფრო სიღრმისეულის დანახვა სურს. გრძნობად ხედვაში მოვლენათა განცდა გვაქვს, მეცნიერულ ხედვაში კი მოვლენის მეცნიერული ცოდნა. განცდაში არ ჩანს მოვლენის არსება. მეცნიერული ცოდნა კი სწორედ მოვლენის არსების ცოდნა. სინამდვილის საგნების შემეცნების აუცილებლობა ადამიანის ამ საგნებთან თანაარსებობის აუცილებლობით არის გამოწვეული. ადამიანის შემეცნებით, ანუ მეცნიერული მოღვაწეობა მისი თეორიული მოღვაწეობა. ცნობიერებას, რომელიც ახორციელებს ამ მოღვაწეობას, თეორიული ცნობიერება ან თეორიული სუბიექტი ეწოდება. თეორიულ მოღვაწეობაში ადამიანი ცდილობს სინამდვილე ასახოს ისე, როგორც იგი არსებობს თავისთავად, ანუ ობიექტურად. ობიექტურობა მეცნიერული აზროვნების მთავარი პრინციპი. ამიტომ მეცნიერების მიზანია სინამდვილის ჭეშმარიტებაში, ან ობიექტურ აზრში გამოხატვა. მეცნიერული ძიების მიზანი მხოლოდ და მხოლოდ ჭეშმარიტება. მეცნიერულ აზრში ასახულია ის ნიშანთვისებები, რაც ობიექტურად მიეწერება საკითხს. ამიტომ ჭეშმარიტება სინამდვილის დაუინტერესებელი ხედვა გახლავთ. მისი განხორციელების აქტში ერთადერთი ინტერესი მოქმედებს, ესაა დაუინტერესებლობის ინტერესი. მაგრამ ადამიანის სულიერი ცხოვრება სინამდვილის მხოლოდ მეცნიერ, ანუ დაუინტერესებელ ობიექტურ ხედვაზე რომ დაიყვანებოდეს, მაშინ იგი დაკარგავდა ყოველგვარ მიმზიდველობასა და დაემსგავსებოდა უსულო ჭკვიანი რობოტის არსებობას. ამიტომ მეცნიერება ყოველთვის განიხილება,
როგორც ცხოვრების საშუალება და არა რაღაც თვითმიზნური მოვლენა. ადამიანის ცხოვრება არის ინტერესების ასპარეზის არენა. ინტერესები ამოძრავებენ ცხოვრებას და ისინი აძლევენ მას ადამიანურ სახეს. ადამიანების მამოძრავებელი მოტივები მათი ინტერესებიდან გამომდინარეობს. ამიტომ ცხოვრების სავსეობა და უინტერესებელი ხედვის გვერდით ადამიანებისაგან მის დაინტერესებულ ხედვას მოითხოვს. ესე იგი, ობიექტური ხედვის გვერდით საჭიროა სუბიექტური ხედვაც. ესაა იმის მოთხოვნა, რომ ყველაფერს შევხედოთ ადამიანის სურვილებისა და ინტერესების პოზიციიდან. რომ ადამიანი არის არა მარტო შემეცნებელი, არამედ პირველ რიგში შემფასებელი არსება. შეფასებით აქტში ადამიანი სინამდვილის საგნებს განიხილავს მოწონების ან დაწუნების, ვარგისიანობის ან უვარგისობის, კარგის ან ცუდის და ასე შემდეგ პარამეტრებში. შემეცნებაც და შეფასებაც ხორციელდება მსჯელობების ფორმით. მაგალითად, შემეცნებითი მსჯელობა: ვარსკვლავი უზარმაზარი მანათობელი ციური სხეული, ხოლო შეფასებითია: ვარსკვლავი ლამაზი. შემეცნებით მსჯელობაში ობიექტურად ასახულია ვარსკვლავის, როგორც ბუნების მოვლენის ნიშნები, რომ უზარმაზარია, სინათლის წყაროა და რომ იგი ციური სხეული. შეფასებითი მსჯელობა ისევ მთლიან მოვლენასთან გვაბრუნებს და მასში ვარსკვლავის ადამიანისეული განცდაა ასახული, რომ ის ცის კამარაზე პატარა მოციმციმე წერტილად რომ შანს ლამაზი. შემეცნების რეზულტატი საგნის შესახებ მეცნიერული ცოდნის დადგენა. შეფასებით აქტში დგინდება არა ცოდნა, არამედ საგნის ღირებულება. შეფასების აქტში მე, როგორც ადამიანი, ვცდილო საგანი შევაფასო, საგანი გავიაზრო, არა ისე, როგორც იგი არსებობს თავისთავად, არამედ იმის მიხედვით, თუ რას წარმოადგენს იგი ჩემთვის. შეფასების შედეგად მე იგი მომწონს ან არა, რის შედეგადაც ვადგენ საგნის ღირებულებას. მიუხედავად შემეცნებისა და შეფასების განსხვავებისა, მათ შორის ჭიდრო კავშირი. სწორი შეფასება შესაძლებელია სწორი შემეცნების ნიადაგზე, ხოლო სწორი შეფასება შემეცნების ახალ საფეხურზე განხორციელების სტიმულია. ცნობიერებას, რომელიც ახორციელებს შეფასებით მოღვაწეობას, ღირებულებითი ცნობიერება, ღირებულებითი სუბიექტი, ანუ აქსიოლოგიური სუბიექტი ეწოდება. იგულისხმება, რომ თეორიული და ღირებულებითი ცნობიერება ერთი და იგივე ადამიანის ერთი და იგივე ცნობიერება წარმოდგენილი მოღვაწეობის სხვადასხვა ასპექტში.